წლის რომ ვიყავი და ფეხი მქონდა ახალი ადგილი და რაღაცა ვაჭრობდი უკვე ძაღლებს ქუჩის და რომ გამოდიოდა ვაჭრობდი გარეთ ქუჩის ძაღლების ჩამწკრივებულები იმ სახლის წინ და ელოდებოდნენ რომ ის გავიდოდი რომ მეჭმეა. პირველი ძაღლი რომელიც ახალ ჩემთან არის ავიყვანე 12 წლისა. ფრონტი არის ჩვენთან ის ძაღლი და ძალიან მიყვარს. ძალიან მომიდა რომ დახმარებოდი, იმიტომ რომ ადამიანი იყო ჩავარდენი სასოწარკვეთაში, რადგან ლეკობი ვერ ჩუქდებოდა და ემუქრებოდა საფრთხე. და დავიწყე ჩემს უნივერსიტეტის კონსერვატორიაში გავყრა ამ ლეკობის სურათებს. შემდეგ გავაკეთე ივენთი და იმდენზე კარგად გაჭრა ხერხმა, რომ ლეკობი თუ არ ცდები 2-3 დღეში ზუსტად ჩემი ივენთის დიდი დამსახურებით გაჭრა. რომ დავინახე რამხელა პოტენციალი ქონდა ამ რაღაცას, აღარ დავაუკვე და დავიწყე უკვე სხვა ცხოველების გაჩუქება. ჯამში მივედი დასკამდე რომ უნდა გამეკეთებინა ორგანიზაცია, სადაც იქნებოდი ახალგაზრდები. ახალგაზრდები და აბსოლუტურად უანგაროთ, მართლა ცხოველების სიყვარულის გამო ეცდებოდით მათ დახმარებას. შენებული შენობა, ფოლიერები რაღაცა, მაგრამ ამდენი ერთად შეკრული ცხოველი, რაღაც ლეკვები ბევრი, ჯერ ალტანელი სუმიტკას, საშინელი თვალები აქვს და ძალიან ძიმისაყურებელია. ხუთი ლეკვები რადაც მე გამოვიყვანე მერის მუნიციპალური თავში საფრიდან, დავბანე, გავალამაზე და გავაჩუქე. აი ხო ყავს ქუჩიდან აყვანილი ორი ლეკვი. პატარა გოგოები. აი იცი როგორ მოწოს აქროზე, ეს საერთოდ შეუძლია რომ იჯდეს. ხელი დღე და აი ესე. დავხსენოთ უკვე ანგარიში ოფიციალური, სადაც შეუძლიათ რომ უცხოში ყოფნა ქართველებმა და თუნდაც არ ქართველებმაც სუნცირადი თანხამაი ჩაგვერიცხონ, რომელსაც ვახმარ ცხოველებს. ჩვენ ამ შემოწირულობებს ტყიდულობთ ამ საჭმელს, მედიკამენტებს, ვამუშავებთ ამ ცხოველს, ცოტა ვაყენოთ ფორმაში და მერე უკვე ვიწყებთ პატრონის ზეგნას. ვაპირებთ აპრილის 20 რიცხვისკენ კონსერვატორიის დიდი დარბაზის ფოიეში გამართოთ ოფიციალური პრეზენტაცია ჩვენი ორგანიზაციის ცხოველთა გადარჩენის სახალხო ფრონტის. საქართველოში ცხოველებსაც აქვთ კანონი, შეიძლება დიდად ჩამოყალიბებული და ისეთი არ არის, მაგრამ ცხოველსაც იცავს სახელმწიფო და ბევრისთვის ეს გაუგებარია და აბსოლუტურად ჩვეულებრივად მიაჩნია თვითნებურად მათი სიცოცხლის და თავისუფლების ხელყოფა. გამოსავალი არის ქუჩის ძაღლების მასობრივი სტერილიზაცია და ცოტა ჰუმანური დამოკიდებულება ადამიანების მხრიდან. დღეში ერთხელ თუნდაც რომ გამოხვალ და შენ ზუბანში მყოფ ერთ ძაღლს მაინც გადაუკდებ ერთ ნაჭერ პურს, რამდენიმე მოქმედების მერე ის ადამიანებისადმი აგრესიული ძაღლი გახდება რადიკალურად სხვანაირი.